Magasalme bitmego brebot, cu enim copa bitarx bit dealer da mega xlavart Georgi. Დღევანდელ ვიდეოში მინდა გესაუბროთ Ethereum 2.0-ის შესახებ, რომელიც წარმოადგენს Ethereum-ის განვითარების შემდგომ საფეხურს. Იდეაში იგულისხმება, რომ 2.0-ზე გადასვლის შემდეგ Ethereum-ი სრულად გამოიღებს ტრანზაქციების დადასტურების სისტემიდან Proof of Works, ანუ ვიდეო ბარათებით მაინინგი აღარ იქნება შესაძლებელი და ტრანზაქციების დადასტურება მოხდება ეგრეთ წოდებული ნოდების ანუ კვანძების მიერ, რომლებიც დაადასტურებენ ტრანზაქციებს და მიიღებენ მაინერების ჯილდოს. Შესაბამისად, 2.0-ზე გადასვლის შემდეგ ტრანზაქციები ბევრად უფრო სწრაფი და იაფი ხდება, რაც Ethereum-ს მიცემს საშუალებას, რომ დარჩეს მოწინავე პოზიციებზე დეცენტრალიზებული ფინანსების და დეცენტრალიზებული აპლიკაციების კუთხით და შესაბამისად, მოდით განვიხილოთ აღნიშნული საკითხი, რა ცვლილებები იქნება Ethereum-ში 2.0-ზე გადასვლის შემდეგ და როდისთვის არის ეს ყველაფერი მოსალოდნელი. Ასევე რამდენად კარგი აზრი არის, მაგალითად, ეხლა შევიდეთ Ethereum 2.0 სტეიკინგში, ალბათ იცით, რომ Binance-ზე არის ამის შესაძლებლობა, წინასწარ შევიტანოთ ჩვენი აქტივები ეხლანდელი Ethereum-ის აქტივების სახით და შემდეგ უკვე 2.0-ზე გადასვლის მომენტში მივიღოთ უკან Ethereum 2.0 თავისი დარიცხული პროცენტებით, რომლებიც უნდა ამ 2 წლის განმავლობაში დაირიცხოს. Შესაბამისად, დავიწყოთ პირველ რიგში იმ ცვლილებებით, რომლებიც უნდა მოხდეს 2.0-ზე გადასვლის შემდეგ და როგორც გითხარით, ეს იქნება პირველ რიგში Proof of stake-ის მექანიზმზე გადასვლა, ანუ ის პიროვნებები ან ის ორგანიზაციები, რომლებსაც ექნებათ საკუთარ ანგარიშზე 32 Ethereum-ი, იქნებიან ვალიდატორები და შეძლებათ მიიღონ ტრანზაქციების დადასტურებაში მონაწილეობა, რისთვისაც შესაბამისად მიიღებენ საკომისიოს. აქედან გამომდინარე, დიდი არის ალბათობა იმისა, რომ მომავალში უკვე როდესაც Ethereum-ი გადავა 2.0-ზე, გაჩნდება Ethereum 2.0-ის პულები, smart კონტრაქტები, რომელზეც შეიტანთ თქვენს თანხას და იმის შესაბამისად, თუ რამდენი Ethereum-ი იქნება თქვენს მიერ შეტანილი აღნიშნულ smart კონტრაქტზე, მიიღებთ თქვენს წილს ტრანზაქციების საკომისიოდან. ეს პრინციპში იქნება საკმაოდ საინტერესო მექანიზმი მაინინგის კუთხით და შესაძლოა ვიხილოთ ძალიან ბევრი სხვადასხვა smart კონტრაქტების წარმოშობა, რომლებიც ასეთ Ethereum-ის ნოდებს შექმნიან. როგორც გითხარით, 2.0-ზე გადასვლის შემდეგ Ethereum-ს ექნება ძალიან სწრაფი ტრანზაქციები და ისინი 80-დან 95%-მდე უფრო იაფი უნდა ღირდეს, ვიდრე ეხლანდელი ტრანზაქციები, რომლებიც რიგ შემთხვევებში 30 და 50 დოლარსაც შეადგენს ხოლმე. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც მოხდება Ethereum-ის ქსელში, ეს არის Sharding-ის დამატება. Sharding-ი არის საკმაოდ საინტერესო ტექნოლოგია, რომელიც Ethereum-ის სუპერკომპიუტერს მისცემს საშუალებას სხვადასხვა პროცესები გამოითვალოს უფრო სწრაფად, რადგან დღევანდელი მომენტისთვის Ethereum-ის მაქსიმალური გამომთვლელი ძალა შეზღუდული არის მისი ყველა ნოდის, მისი ყველა კვანძის ყველაზე სუსტი წერტილით, ანუ იმ გამომთვლელი მექანიზმით, რომელსაც ყველაზე დაბალი შესაძლებლობები აქვს. ხოლო Sharding-ზე გადასვლის შემთხვევაში უკვე გამომთვლელი აქტივობა გადანაწილდება სხვადასხვა ნოდებზე, ანუ სხვადასხვა კვანძებზე და შესაბამისად ბევრად უფრო სწრაფად მოხდება გამოთვლების პროცესი. თუ კი ვერ ხვდებით რაზე არის საუბარი, შეგახსენებთ, რომ Ethereum-ი არ წარმოადგენს უბრალოდ რაიმე კრიპტოვალუტას, ეს არის სუპერკომპიუტერი, რომელზეც ასევე მუშაობს უამრავი smart კონტრაქტი და დეცენტრალიზებული აპლიკაცია. შესაბამისად, Ethereum-ს სჭირდება გამომთვლელი ძალები იმისათვის, რომ ეს ყველა პროცესი უზრუნველყოს და Sharding-ი სწორედ იმისთვის არის მოწოდებული, რომ აღნიშნული პროცესები ბევრად უფრო სწრაფი და მარტივი გახდეს, ვიდრე ამ ეტაპზე არის ისინი Ethereum-ის ქსელში შესაძლებელი. Რაც შეეხება მეგობრებო Ethereum 2.0 სტეიკინგს, ვფიქრობ, რომ Binance-ის გამოყენებით შეგიძლიათ, თუმცა მაინც და მაინც დიდი რაოდენობის სტეიკინგს არ გირჩევთ, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში შესაძლოა ყველაფერი მოხდეს. Შეიძლება მოხდეს საკმაოდ დიდი ზრდა ან პირიქით კორექცია. Რაღაც მომენტში შეიძლება თქვენ იფიქროთ, რომ უმჯობესი იქნებოდა, მაგალითად, შეგენახათ თქვენი Ethereum-ი და სიტყვაზე თუ კი იგი გაიზრდება 5000 დოლარამდე ან უფრო მეტამდეც, ასეთ შემთხვევაში თქვენ რა თქმა უნდა გეკნებათ სურვილი, რომ გაყიდოთ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თქვენი Ethereum-ი გეკნებათ სტეიკინგში, ამის გაკეთების შესაძლებლობა არ გექნებათ მინიმუმ სანამ Ethereum-ი სრულად არ გადავა 2.0-ზე. ეს კი სამწუხაროდ ჯერჯერობით არავინ იცის როდის მოხდება. რა თქმა უნდა, დეველოპერები ფიქრობენ, რომ შესაძლოა მოახერხონ Ethereum-ის 2.0-ზე გადაყვანა წლის ბოლოსთვის, თუმცა ბოლო 2 წელია როგორც მინიმუმ იგივე განცხადება მესმის Ethereum-ის დეველოპერებისგან და შესაძლოა კიდევ გადაიდოს მომავალშიც მისი აპგრეიდი და ასეთ შემთხვევაში კიდევ უფრო დიდხანს მოგიწიოთ მისი ლოდინი, ხოლო ამ პერიოდის განმავლობაში შესაძლოა Ethereum-ის ფასი გაიზარდოს კოლოსალურ მაჩვენებლებამდე და თქვენ არ გექნებათ მისი გაყიდვის შესაძლებლობა. ამიტომაც ვფიქრობ, რომ თუ კი თქვენ ხართ Ethereum-is holder-i da Ethereum-is investor-i, რომელიც აპირებს წლების განმავლობაში მის შენახვას. Რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ძალიან კარგი იდეა არის მისი 2-დან 2 სტეიკინგში ჩადება, თუმცა თუ კი გაქვთ გათვლა მოკლევადიან სპეკულაციებზე, მაშინ ბევრად უკეთესი იქნება თუ როგორც მინიმუმ 50% დაიტოვებთ სამომავლოდ იმისთვის, რომ ზრდის შემთხვევაში დააფიქსიროთ მოგება და შემდეგ კიდევ უფრო მეტი ეთერიუმი იყიდოთ კორექციაზე, რითაც ასევე საკმაოდ დიდ მოგებას ნახავთ. მოკლედ მეგობრებო, თუ კი მოგეწონათ აღნიშნული ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი დილერი, ყველა სასარგებლო ლინკები იქნება აღწერაში. მე კი რა თქმა უნდა დაგემშვიდობებით და შევხვდებით ძალიან მალე. Droebit.